განუყურებთ ახალ 3 საათზე გურჯაანის რაიონის სოფელ ჭერემში ნათურა 20 წელი არანთებულა 62 წლის თინა ქევხიშვილი უკვე დიდი ხანია ნავთის ლამპას იყენებს. მისთვის ინფორმაციის ერთადერთი წყარო კი რადიოა. გურჯაანის რაიონის სოფელ ჭერემში ნათურა 20 წელი აღარანთებულა. 62 წლის თინა ქევხიშვილი უკვე დიდი ხანია ნავთის ლამპას იყენებს. მისთვის ინფორმაციის ერთადერთი წყარო კი რადიოა. 22 წელია შუქი არა გვაქვს, შეიძლება უფრო მეტიც. მაგრამ ისე მივეჩვიოთ უშუქობას, ალბათ რომ ჩაგვირთან შეიძლება არც გავგიკვირდეს და აღარ ჩავრთეთ. არც თუ ისე შორეულ სოფელს არც ამბულატორია აქვს და არც აფთიაქი. ექიმი ჭერემს თვეში ერთხელ სტუმრობს. უგზაობის გამო ზამთარში თვეობით ჩაკეტილ სოფელს სურსათით ეს ერთადერთი მაღალი გამავლობის ავტომობილი ამარაგებს. ჭერემი მოსახლეობის განიცლება. ძალიან ცუდი გზარი. როგორც კი წვიმა მოვა, ჩარეცხავს საერთოდ აღარ არის. შაშან ზაფხულს ისე ადიდდა მდინარე, ბავშვის გადაყვანა გვინდოდა გზისიქით და ვერანაირად ვერ გადავედი. გაფორმება გვინდოდა მიწის ნაკვეთების და ასე გავიგოთ, რომ ეგ მიწები უკვე გაყიდულიაო სხვაზეო. პირად საუბარში ჭერემის მცხოვრებლები სოფლის რწმუნებულის ინტერესებზე საუბრობენ, როგორც ადგილობრივები ყვებიან მათ მიწის გადაფორმების საშუალებას კი არ ეძლებათ. პრობლემების შესახებ ინფორმაცია რწმუნებულ გოგია თავრიშვილსაც აქვს, თუმცა ის პასუხისმგებლობას ცენტრალურ მთავრობას აკისრებს. მე 20 წელია პრობლემა არ არის, მოგორებულ შუქი არ აქვს ხალხს ელემენტარულად. მიბძანდით და რაიონში გარკვეთ გავა. ვისთან მივიდე აბა? გამგებელთან. გურჯაანში ჩავიდე გამგებელთან. კი. ეგ პრობლემებს შუქი და გზა მოსაგვარებელია მთავრობით. ჭერემელები ამბობენ, რომ მათთვის ვარდების რევოლუციასაც არაფერი შეუცვლია. წინასაარჩევნოდ უამრავი დაპირება მოუსმენია, თუმცა არც შევარდნაძის და არც სააკაშვილის მთავრობას მათთვის არაფერი გაუკეთებია. შუქის მოსვლამდე არაფერი გეტკინოთ. ადგილობრივები ხუმრობით უკვე ერთმანეთს ასელოცავენ, რადგან დარწმუნებულები არიან, რომ ამბოძებზე ელექტროსადენი აღარასდროს აღარ გაივლის.